დანი ვივიანი უნდა შეეხო. არის საპრიზო პოზიცია და შემდეგ ვნახავთ ისევ აქ ამასობაში მარცხენა ფრთაზე მოდით მივადევნოთ ამ შეტევას თვალყური და მარჯვენა ფრთა ამ ტურში რა და როგორ მოხდა ფრები ითამაშა არეულობა წიპა ელიარიანი ჩაწოდება! რა როგორი საღიმართო იყო, მაგრამ ორგანიზებულად უტევს დღეს ბილბაო, განსხვავებით მოდით ინიაკი პასი არ გავიდა. სოლომონი. ჩვენ მიერ ნაქები და არა მხოლოდ ჩვენს მიერ. მართული სანსეტისკენ წვრილად გამოეხმაურა ამ გადაცემას სოლომონი. ლაპორტიც ეხმარება. სოლომონი. კარგია სოლომონი ორ ფეხბურთელს შორის კარგად გაერკვა სიტუაციაში. და კარგი იქნებოდა გვენახა. დაიწყო ხატვა აქ არ არის წესების დარღვევა. სოლომონი, ბრავო, კარგის. პარტეი. დაცვაში სოლომონი. ეს გადაცემა სოლომონი. შეიძლება აქეთ. რჩებიან. ვილიარეალის ფეხბურთელები და აღარ გააჩნია ხო აი ზუსტად დიდა იყო მეკარე რომელსაც შეეძლო დაეშვა.